გამარჯობა დავით, მოგესალმები კიდევ ერთხელ და ასევე მოგესალმები ჩვენს მაყურებლებს და მსმენელებსაც. Да, მინდა რომ ჩვენ დღეს წარგვიდგინოთ ერთი ძალიან კარგი მნიშვნელოვანი სიახლე ჩვენს აკადემიაში. მოგეხსენებათ, რებრენდინგი ჩატარდა და ახლაც გარკვეული ნაბიჯები ამ მხრივ კეთდება. Маграм, ყოველთვის რაღაცა ახალს გთავაზობთ ყოველთვის. ჩვენ ნოვატორები დავირქვით ასე ჩვენთვის შიდა წრეში, ხო, იმიტომ რომ სულ სიახლისაკენ ვისწრაფით და გთავაზობთ სიახლეებს და წარმოადგენ დავითს, დავით ჩკოტუა, ჩვენი კომუნიკაციების დირექტორი, ასევე ორატორული ხელოვნების ლექტორი, ტრენერი და დავით კლუბზე არის დღეს საუბარი. Моди, вистуис да ристуис არის ეს კლუბი, რას ემსახურება, რას აძლევს პირველ რიგში ჩვენს მომხმარებელს, ჩვენს მსმენელს და ზოგადად შემდეგ კლიენტად ამის არსზე რომ გვესაუბრო, გადმოგცემ სიტყვა. მადლობა ინგამ, მივესალმები ჩვენს მსმენელებს და მაყურებელს, ჩვენს ერთგულ ადამიანებს, რებრენდინგის პარალელში, როგორც იცით, ჩვენ ახორცელებ რებრენდინგს. Сахали შევიცვალოთ, უკვე ლოგოს ცვლილება გვაქვს, ამზადებთ კიდევ სხვადასხვა სიახლეებს, მათ შორის ვებგვერდს, სხვადასხვა პროგრამებს და შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვეტთ კიდევ ერთი კარგი შემოთავაზება გაგვიკეთებინა ჩვენი, ასე ვთქვათ, ერთგული მომხმარებლისთვის, და ეს იქნება Aibel აკადემიის კლუბი, რომელიც სხვადასხვა სიახლეებს თავაზობს კლუბის წევრებს. მე ხა გადავალ პრეზენტაციაზე, რომ უფრო ესე თვალსაჩინო გახდეს ამ კლუბის შესახებ ინფორმაცია. Могли тес არის კლუბი. ისე რომ გახდეს კლუბის წევრი, ყველასათვის არის თუ მხოლოდ სტუდენტებისთვის და კურსდამთავრებულებისთვის, მოდი ესეც ხაზგასმით მივუთითოთ. ხო, რა თქმა უნდა. მოკლედ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მიმართულებები და ახლა აი ამ მიმართულებებზე ვისაუბრებთ. მოკლედ ეს არის კლუბი, სოციუმი, აი მოკლედ რა გადავიდეთ, სადაც Aibel აკადემიის კურსდამთავრებულებს და არა მარტო მათ შეუძლიათ გაწევრიანდნენ და მიიღონ სხვადასხვა სიახლეები, მიიღონ სხვადასხვა შესაძლებლობები, სხვადასხვა შეთავაზებები და ეს ქმნის ერთგვარ კომუნას, ანუ ჩვენი კურსდამთავრებულებისთვის და ახალი, ასე ვთქვათ, წევრებისთვის, ვინც გაერთიანდება ჩვენი Aibel აკადემიის კლუბის ქვეშ, გვაქვს ესეთი სივრცე, სადაც მუდმივად მზადვართ კომუნიკაციისთვის, ურთიერთობისთვის, დახმარებისთვის და ასე შემდეგ. მთავარი არსი ამ კლუბის არის ის, რომ იმ ადამიანებს, ვინც ჩვენთან რაღაცა პრაქტიკას და თეორიულ ცოდნას მიიღებს, სამომავლოდ ხელი შეუწყოთ სამომავლო განვითარებაში, ასე ვთქვათ, პირდაპირ. და ეს იქნება კლუბი, სადაც ადამიანები ერთმანეთს გაიცნობენ, ერთმანეთს გაუზიარებენ გამოცდილებებს და ჩვენ მუდმივად ვიქნებით მათი, ასე ვთქვათ, მხარდამჭერები და მათი გულშემატკივრები. რას თავაზობს Aibel აკადემია? პირველი ხარ რაზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ეგრეთ წოდებული აი მიმართულება Aibel აკადემიის საპორტი, ანუ აკადემიის მხარდაჭერა, რაც ფიქრობ, რომ ეს არის პროგრამა, რომელიც მოიაზრებს სწორედ აი ემსახურება სწორედ იმ მიზნებს, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ხო? ჩვენთვის არ არის მხოლოდ რას ასე ვთქვათ, კურსი დაამთავრე და ამით ჩვენი ურთიერთობა წყდება. Армед пирикит, ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ურთიერთობას სასწავლო პროცესის გარეთაც. ესენი ეს ადამიანები ხდებიან ჩვენი გუნდის წევრები, ასე თქვა, ჩვენი კლუბის წევრები და ჩვენ მუდმივად ზრუნავთ, ასე თქვა, მათ განვითარებაზე, მათთან ურთიერთობის კიდევ უფრო გაუმჯობესებაზე და ასე შემდეგ. ხო, ეს კლუბის ხარდაჭერის სერვისი იქნება სწორედ აი ამ კლუბის წევრებისთვის, რაც გულისხმობს უფასო სესიებს, სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს ფსიქოლოგია, კოუჩინგი, საჯარო გამოსვლები და ასე შემდეგ, კონსულტაციები სხვადასხვა მიმართულებით, რამხელა ჩვენ შეგვიძლია დახმარება კლუბის წევრებს, ასე ვთქვათ, პრივილეგირებულ კლუბის წევრებს, ვინაიდან ისინი გამორჩეულები არიან ჩვენთვის ყოველთვის. სხვადასხვა ღონისძიებებზე, კორპორატიულ ღონისძიებებზე შეიძლება დასწრება, რომელსაც ჩვენ მომავალში გეგმავთ, რა თქმა უნდა, როდესაც ეს სიტუაცია ყველაფერი კარგად იქნება. პერსონალურ გვერდებს თავაზობთ ამ ადამიანებს, ანუ მათი პოპულარიზება, მათი გაპიარება, ასე ვთქვათ, და მათი, ასე ვთქვათ, გაყიდვების მხარდაჭერა, ხო? ჩვენ თავაზობთ ამ ადამიანებს დაწერონ სტატიები ჩვენი გვერდის ფარგლებში, ჩვენი აკადემიის ფარგლებში და დავეხმარებით მათ გამოქვეყნებაში, შეუქმნით პერსონალურ გვერდებს, რომ მათ შეძლონ, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის, როგორც ბრენდის პოზიციონირება და ამაშიც მაქსიმალურად ხელს შეუწყოთ, ხო? ერთია შენ დაამთავრე კურსი,
მიიღე გამოცდილება, მიიღე ცოდნა და მერე უკვე ხვდები შენ ბაზარზე, როგორ უნდა გააგრძელო შენ საქმიანობა, ხო, როგორ უნდა დაემკვიდრო ადგილი შენ ბაზარზე, სადაც არის დიდი კონკურენცია. Сторед я мас тавазовс IBL Academy саппорти, ану хардачерис програма. Карда амиса, ратко онда гуакс брендингис мимартулеби, саймиджо фотосессиеби, лайв чартфеби, садац мас შეიძლებათ მიიღონ გამოცდილება დიდ აუდიტორიასთან კომუნიკაციის ნაცვლად და гуакс კიდე სხვადასხვა სპეციალური შეთავაზებები, რომელსაც გზადაგზა შეიტყობენ ჩვენი ცოტას ერთგული მომხმარებლები. Гетило. Ხო, მათ შორის ეს რა თქმა უნდა მხოლოდ კლუბის წევრებისთვის იქნება, მსგავსი შეთავაზებები, ფასდაკლებები 35-დან 70%-ამდე სასწავლო პროგრამებსა თუ კურსებზე, ხო? ეს იქნება სწორედ ის კიდევ ერთი განმასხვავებელი გარემოება, რაც კლუბის წევრებს განასხვავებს სხვა ადამიანებისგან, ხო? ჩვენ ერთი არ უზრუნავთ, რა თქმა უნდა, ცოდნის გაუმჯობესებისთვის და ცოდნის გაღრმავებისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდანაც იქნება ხელშეწყობა, ხო? ვინაიდან ჩვენი პროგრამების მრავალფეროვნება აძლევს საშუალებას სტუდენტებს, რომ გაიარონ არამხოლოდ ერთი პროგრამა, არამედ სხვადასხვა მიმართულებით გაიღრმავონ ცოდნა და სხვადასხვა კურსები. ხო. კი, კი, სწორედ აი ამ მიმართულებით რებრენდინგის მიმართულება, სწორედ ამასაც გულისხმობდა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, დიდ არჩევანს თავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს და ჩვენს ამ საყვარელ ადამიანებს, რომლებსაც შეიძლებათ კონკრეტული მიმართულებით კიდე უფრო სიღრმისეული ცოდნა შეიძინონ და ამისთვის რა თქმა უნდა მათ ფასდაკლებები დავასაჩუქრებთ. რა შეეხება კლუბის წევრებს? ჩვენი რებრენდინგის პრინციპიდან გამომდინარე, გავაკეთეთ ესეთი სამი მიმართულება, სამი პაკეტი. Green members, white members, purple members. Ხო, სამი საფეხური, ასე ვთქვა. ხო, ჩვენი თეთრი და ვანე თეთრი და იასამნისფერი წევრები. ჩვენი ლოგოს სფერები არის, ალბათ მიხვდით, ხო, ჩვენი ახალი ლოგოსი. თითეული არის სხვადასხვა პაკეტი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა შეთავაზებებს. რა შეიძლება ვის შეუძლია გახდეს ამ კლუბის წევრები? მწვანე პაკეტში შეუძლიათ როგორც კურს დამთავრებულებს, ასევე ახალ წევრებს და მე ვისაუბრებ რა შედის ამ მწვანე პაკეტში. ხოლო თეთრ პაკეტში შეუძლიათ მხოლოდ კურსდამთავრებულებს და ეს არის დროებითი პაკეტი, ასე ვთქვათ, გარდამავალი საფეხური. რაც შეეხება purple, ანუ იასამნისფერ წევრებს, ნუ ეს მომავლისთვის გადავდებთ, ეს იქნება ჩვენი ყველაზე გამორჩეული და ჩვენი ყველაზე ერთგული, ასე ვთქვათ, მომხმარებლისთვის და ადამიანებისთვის, რომლებსაც სამომავლო კიდე უფრო მეტი შეთავაზების შესაძლებლობა ექნებათ. ხო, რაც შეეხება მწვანე წევრებს. ციგნი, ინგას ციგნი, ტრანსფორმაციის 21 დღე, ელექტრონული ვერსია საჩუქრად. ფასდაკლებები ამ შემთხვევაში. ფასდაკლებები ამ შემთხვევაში შეეხება 12 პროგრამებზე და კურსებზე 50-35%-იანი ფასდაკლებები. სესიები, რომელზეც მე საუბრობდი, ეს არის კოუჩინგი, საჯარო გამოსვლა, სოციალური მედია და რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია კიდევ სხვადასხვა ასე თქო მიმართულებების დავამატოთ. 12 live video, ოღონდ ეს ეხება მხოლოდ კურსდამთავრებულებს, რომელსაც უკვე აქვთ გარკვეული გამოცდილება, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის ცოდნა და მათ ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ ეს ცოდნა და გამოცდილება, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში დანერგონ და მაქსიმალურად ხელს შეუწყოთ ეს, რა თქმა უნდა, მათ პოპულარიზაციასაც ხელს შეუწყოთ, ხო? ისე როგორც ხო, ერთი არ შენ კონკრეტული თემა მოამზადო, სად იყო ცოდნა კონდეს და მეორე უკვე აუდიტორიის წინაშე გახვიდე და ჩვენ ამის რა თქმა უნდა დიდი რესურსი და პლატფორმა გვაქვს კისის ჩვენმა მომხმარებელმა რამხელა რესურსებზე გავდივართ და აქედან გამომდინარე ეს იქნება დიდი გამოცდილება, როდესაც შენ უკვე შენი ცოდნის გამოყენება შეგეძლება. ვებ გვერდზე და Facebook-ზე სტატიების განთავსება, ვინაიდან ჩვენს უკვე ახალ ვებ გვერდს შევთავაზებ ჩვენს მომხმარებლებს და ვებ გვერდზეც რა თქმა უნდა ასე ვთქვათ მოცვა არის ძალიან დიდი და აქედან გამომდინარე ეს კიდევ დამატებით იქნება მათთვის ასე ვთქვათ პოპულარიზაციისთვის და მათი როგორც ბრენდის ისე ჩამოყალიბება, რომ შემდგომში მათ შეძლონ ასე ვთქვათ გაყიდონ თავიანთი სერვისი, იქნება ეს კოუჩინგი, ფსიქოლოგია თუ რა. და რა თქმა უნდა ამ პაკეტში შედის ასევე აი რაზეც საუბრობდი, ეს პროფილის საიტები, სტატიების განთავსების შედეგად ჩვენ თითოეულ ამ ასე ვთქვათ წევრს დაუმზადებთ ასე ვთქვათ პერსონალურ გვერდს, სადაც იქნება მისი სტატიები, მისი ფოტოსურათი, მოკლე ბიოგრაფია და მოდი მათ შევწყოთ ხელს აი ამ პოპულარიზებას. განვითარებაში პოპულარიზაციაში. დიახ, რა თქმა უნდა.
რაც შეეხება ფასებს, ერთი თვე არის 20 ლარი, თუმცა ჩვენ ვაკეთებთ ესეთ შეთავაზებას, 6 თვიანი პაკეტი იქნება ესეთი 100 ლარის ღირებულების და შეიძლება თაიმ სრული სერვისის მიღება, რაც აქ არის ამ შემთხვევაში ჩამოწერილი. ეს არის მწვანე წევრებისთვის, თუმცა ეს არის პირველ ეტაპზე, რასაც ჩვენ ვთავაზობთ და ეს კლუბი სწორედ იმას გულისხმობს, რომ როგორც ჩვენი ორგანიზაცია, როგორც ჩვენი აკადემია არის მუდმივად განვითარებადი და მუდმივად სიახლეებს ამატებთ, მსგავსი მიდგომებით იქნებით რა თქმა უნდა და მსგავსი ღირებულებებით კლუბთან. რაც შეეხება თეთრ წევრებს, ესენი არიან უკვე კურსდამთავრებულები, რომელსაც უფასოდ შეუძლიათ დატესტონ ჩვენი კლუბის წევრობა. ორთვიანი პაკეტი ნაას გულისხმობს ვებგვერდზე ხუთი სტატიის განთავსებას და ერთი ლაივ ვიდეოს შეთავაზებას, ნუ რა თქმა უნდა წინასწარი შეთანხმებით. ამ შემთხვევაში შეძლებენ ჩვენი უკვე კურსდამთავრებულები ორი თვით დატესტონ ეს სათ კლუბის წევრობა, მიიღონ სხვადასხვა ასე ვთქვათ ბენეფიტები და მეორე უკვე შემოგაუსინოთ. და შემდგომში ჩვენ უკვე შევთავაზებთ მესამე პაკეტს, რომელიც კიდევ უფრო მეტ ასე თქვა ინფორმაციას მოიცავს, იქნება აი ეს სწორედ ის მიმართულებები და შეთავაზებები, რაც ჩამოთვალე, იქნება ეს ღონისძიებები, ფასდაკლებები უფრო დიდი ოდენობით და ასე შემდეგ. რომელსაც ჩვენ გარკვეული ეტაპის გავლის შემდეგ უკვე ჩაუშვებთ და ნახოთ როგორ იმუშავებს ეს ყველაფერი, ვინაიდან ჩვენ გვინდა რომ ეს პირველ ნაბიჯის გადადგმაში დავეხმაროთ რა თქმა უნდა ჩვენს მომხმარებლებს. და ეს იქნება კლუბი, რომელიც მუდმივად განვითარებაზე იქნება ორიენტირებული და ჩვენი მუდმივი მხარდაჭერა იქნება ამ კლუბის თითოეულ წევრს. ასე რომ მინდა მოუწოდო ყველა ასე ვთქვათ ჩვენს კურსდამთავრებულს და ახალ წევრებს გაწევრიანდნენ დღესვე, მოგწევრონ Facebook-ზე და შეარჩიონ შესაბამისი პაკეტი. მომავალში ჩვენ კიდევ უფრო მეტ სიახლეს თავაზობ და ეს კლუბი იქნება სოციუმი, კომუნა, სადაც ადამიანები მუდმივად ერთმანეთს ეხმარებიან და სადაც ადამიანები მუდმივად განვითარებაზე არიან ორიენტირებული და ჩვენ ამის ასე ვთქვათ ადვოკატირებას გავუწევთ. დიახ. ძალიან დიდი მადლობა. ვფიქრობ, რომ საინტერესო უნდა იყოს ეს შეთავაზება ჩვენი მსმენელებისთვის, ჩვენი მომსახურების მომხმარებლებისათვის, კურსდამთავრებულებისათვის განსაკუთრებით. ასე რომ, კარგი სიახლეა და დავგეგმოთ და დავნერგოთ ახლა ეს ყველაფერი უკვე რეალობაში. აუცილებლად და ველით თქვენს ასე ვთქვათ წერილებს და უკვე მალევე ჩვენ შეგვიძლია ამ ასე ვთქვათ ოფერებზე, ამ შეთავაზებებზე ვიფიქროთ. დღესვე გაწევრიანდით. მადლობა. დროებით. მადლობა, დროებით. აბა მეგობრებო.